ყველაფერი ის რაც აქ ხდება, რასაც ვისმენთ, რასაც ვაკეთებთ. აი თუნდაც ის სახურებები რაც იქნება შემდეგ ვირაში, იმის შემდეგ ვირაში. ეს ინკაუტერის მსახურება არის თუ აღჭურვის მსახურება, წინაკვირაში კიდე უკედლებოს მსახურება იყო. კოლეჯები დავიწყეთ სასწავლებლები სხვადასხვა ადგილზე, ნავაზარში, გორში, რუსთავში, თბილისში, სხვადასხვა დონის სასწავლებლები გვაქვს. ყველაფერი ეს ერთ მნიშვნელოვან საქმეს ემსახურება ძვირფასებო. რომ ჩვენგან მორწმუნეებისგან ღმერთმა წარმოქმნას მოწაფეები. წარმოქმნას მოწაფეები. წარმოქმნას ადამიანები, რომლებიც მოემსახურებით ღმერთს და მოემსახურებით ერთმანეთს. მოემსახურებით ზეცის დიდებას და ძლიერებას და მოემსახურებით დაკარგულ ქვეყნიერებას, დაცემულ ქვეყნიერებას. სადაც ადამიანებს აი ამისი შეგრძნება არ აქვს, რისიც ჩვენ აი ამ მშვიდობის, აი ამ სითბოსი, აი ამ სიყვარულის გულში. აბა გავიხსენო ჩვენი ცხოვრება, განა ჩვენ ასე არ ვიყავით. გვანა ჩვენ რამე გვესმოდა ყველაფერი ამის, ღმერთის, ეკლესიის. ბევრი ჩვენთაგანი ჩემი ჩათვლით, ალბათ ტრები ვიყავით, მოძულეები ვიყავით და მოწინააღმდეგები ვიყავით ღმერთის და მისი ეკლესიის. გაგონებაც კი არ გვინდოდა წმენის, გაგონებაც კი არ გვინდოდა იესოსის, გაგონებაც კი არ გვინდოდა ეკლესიის. და მით უმეტეს იმაზე ფიქრი, რომ ოდესმე ვირწმუნებდით და მორწმუნეები გავხდებოდით. მე პირადად ასე ვიყავი, მაგრამ შეიცვალა მდგომარეობა და ეს ყველაფერი უფლის მადლმა გააკეთა. ქონდა პერიოდი, როდესაც ვფიქრობდი, რომ ნუ კარგი, რადგან ვირწმუნია ესე რაღაცნაირად ღმერთის ასეთი ზებუნებრივი ჩარევით და ღმერთის შეხებით და უკვე მიუხვდი, ვიგრძენი ჩემს გულში, რადგან ღმერთი შეეხო ჩემს გულს, რადგან ღმერთი გამომეცხადა, რადგან ის შეეხო ცხოვრებას, მიუხვდი, რომ სხვანაირად უკვე ვეღარ ვიცხოვრებდი და ვიფიქრე ჩემთვის, აი მოვალ ხოლმე კვირაში ერთხელ ეკლესიაში, ერთი ორი საათი როგორმე, და მოუსმენ ადამიანები, ილაპარაკებენ ადამიანები, იმღერებენ, მაგრამ აქაც ვერ გავჩერდი, ამ მდგომარეობაშიც ვერ გავჩერდი. იმიტომ რომ მივხვდი, რომ ღმერთი, რომელიც კარგი არის, გადასარჩენად, ღმერთი, რომელიც კარგი არის, რომელსაც ეკლესიაში მოვყავარ, ღმერთი, რომელიც კარგი არის, რომელიც ცვლის სიბნელეს შემცხოვრებაში, რომ სინათლე მოიტანოს, სიკვდილს, რომ სიცოცხლე მოიტანოს, ავადმყოფობას, რომ ჯანმრთელობა მოიტანოს, ქვეყნიურ გაგებას, რომ ზეცის დიდება მოიტანოს, ასეთი ღმერთის მსახურება კარგი იქნება. ასეთი ღმერთის მოწაფეობაც კარგი იქნება. მადლობა ღმერთს ამისთვის. და ჩვენ პროტესტანტულ ეკლესიებს, არ ვიცი თუ გავხსოთ მწყემსმა წინა კვირას ხუთ საკითხზე ისაუბრა, რაც პროტესტანტულ ეკლესიებს ახასიათებს, და ერთ-ერთი მათგანი მხოლოდ ქრისტეს განყოფილებაში ერთ-ერთი საყოველთაო მღვდლობა იყო. და ჩვენ პროტესტანტულ ეკლესიებს ასე გვესმის ძვირფასო, ჩვენ სახარების რწმენის ეკლესიას ასე გვესმის, რომ პირველ რიგში მოწოდებულები ვართ გადასარჩენად, ვირწმუნოთ, მოვინათლოთ და გადავრჩეთ, და ამის შემდეგ მოწოდებულები ვართ ღმერთის მსახურებისთვის, მოწოდებულები ვართ მოწაფეობისთვის, მოწოდებულები გადასარჩენად, მოწოდებულები ვართ მსახურებისთვის. სხვანაირად ვერ ახსნი, რომ იესო ქრისტეს ეკლესიის წევრები ვართ, სხვანაირად ვერ ახსნი, რომ მისი სხეულის ნაწილი ვართ,
სვანაირად ვერ ახსნი რომ სული ძმიდით მონათულები ვართ, სვანაირად ვერ ახსნი რომ თითოეული ჩვენთაგანი ნიჭები ვართ ღმერთის, რათა ვემსახუროთ ღმერთს და ვემსახუროთ ერთმანეთს. სვანაირად ვერ ახსნი. თუ ჩვენ მხოლოდ მრევლის დონეზე გავრჩერდებით, თუ ჩვენ მხოლოდ მომსვლელი და წამსვლელი ვიქნებით და თუ ჩვენ არ მივალთ იქამდე, რომ მოწაფეები გავხდეთ, მსახურები გავხდეთ და მე არ გულისხმობ მოწაფეობაში და მსახურებაში ძვირფასო, რომ მაინ და მაინც აი ამ ადგილზე ვიდგეთ და აქედან ვიქადაგოთ. არა, მოწაფეები, მსახურები ყველგან შეიძლება ვიყოთ. ოჯახებში შეიძლება ვიყოთ, მეზობლობაში შეიძლება ვიყოთ, ნათესაობაში შეიძლება ვიყოთ, თანამშრომლებთან შეიძლება ვიყოთ, ჩვენი სამსახურის, საქმიანობის ადგილებში შეიძლება ვიყოთ. ყველა იმ ადგილზე, სადაც შეხება გვაქვს, ვისთანაც შეხება გვაქვს, ყველგან შეგვიძლია ჩვენ ქრისტეს სულით, ქრისტეს მოწაფეები ვიყოთ. დიდება უფალს ამისთვის. ახალი მორწმუნე რო ვიყავი და დამწყები მსახურებაში რო ვიყავი, ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, ერთ-ერთ სამსახურში ვმუშაობდი, ამ განათლების სამინისტროში, ინფორმატიკულ ცენტრში. ჯერ კიდევ არ ვიყავი სრული დროით მიძღვნილი, ასე ვთქვათ, მსახურებას და ეკლესიას და საქმიანობას, და ჯერ კიდევ რომ მუშაობდი, იქ ვცდილობდი, რამდენადაც შესაძლებელი იყო იმ გარემოში, რომ რაღაცა მოწაფეობრივი მომენტი, დამოკიდებულება გამომეხატა, რომ დამენახვებინა, რომ მორწმუნე ვარ, ქრისტიანი ვარ. და იცით, ადვილი არ იყო, იმიტომ რომ ამას სულ ყველაფერს გარკვეული წინააღმდეგობები ყვება, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვართ და ისეთ გარემოში ვართ, რომ ჩვენ გვინდა, ადამიანებს უნდათ, რომ მაინდამაინც იმნაირად გწამდეს, როგორც იმას წამს, იმნაირად გესმოდეს, როგორც იმას ესმის, და ამას ხანდახან ყვებოდა რაღაც რაღაცეები. მაგრამ ვცდილობდი, რომ ეს მოწაფეობრივი დამოკიდებულება შემენარჩუნა, იმით რომ თქვათ, ისეთ ურთიერთობებში, ისეთ ღრეობებში, ისეთ გასულებში, სადაც ვერც ქრისტე ვერ განდიდდებოდა თუნდაც და აქ არაფერი არ გამომივიდოდა და ვიცოდი დარწმუნებით, რომ მეც დავისურებოდი სულიერად, თავი შემიკავებინა და თუ მეტყოდნენ მაინდამაინც, რატომ ვიკავებდი თავს, ამეხსნა მიზეზი. ეს კარგი მიზეზია. თუ ჭორიკანასთან არ ჭორიკნობდა, თუ ლოთთან არ ლოთობდა, თუ ნარკომანთან არ ეწევი და თუ მაგინებელთან არ იგინები და გეკითხება, რატომ არ იქცევი, ეს კარგი მიზეზია, აუხსნა რატომ არ იქცევი. იმიტომ რომ ქრისტიანი ხარ, იმიტომ რომ მოწაფე ხარ და თუ ის დაგიპირისპირდება, რომ მეც ქრისტიანი ვარ, მაშინ შენ კიდევ უფრო მეტი სალაპარაკო გაქვს, როგორი უნდა იყოს ქრისტიანი, რომ ას არ უნდა კონდეს წყვდიათან კავშირი, რომ ას სიბნელესთან არ უნდა კონდეს კავშირი, რომ ას კერპთაყვანისმსახურებასთან არ უნდა კონდეს კავშირი, რომ ას არ უნდა კონდეს კავშირი, როგორც მოციქული პავლე ლაპარაკობს. და იცით რა აღმოვაჩინე, ძვირფასებო? როცა მე მტკიცე ვარ და როცა მე მდგრადი ვარ ჩემს რწმენაში, რაზეც თუნდაც პასუხს მთხოვენ და პასუხს ითხოვენ, და სადაც ხანდახან შეიძლება რთული ლაბარაკიც არის, მაგრამ მაინც ქრისტეს მოწაფეობის სულს ვინარჩუნებ და ჭეშმარიტებაზე ვდგავარ, უფალი მლესავს, უფალი მაძლიერებს, უფალი ძალას მაძლევს. და როდესაც ვცდილობ, რომ ხათრიანი ვიყო და აქ ამას ამაში არ ვაწყენინო და იმაში არ ვაწყენინო და არიქა იმასთან ის გავაკეთო, რასაც ისი აკეთებს, და იმასთან ის გავაკეთო, რასაც ის აკეთებს, როცა ჩემი სინდისი, რწმენა და უფალთან დამოკიდებულება ამას არ მეუბნება და ყველაფერი ამის წინააღმდეგ მივდივარ, ეს სულ ყველაფერი მადუნებს, ეს სულ ყველაფერი მასუსტებს, ეს სულ ყველაფერი ძალას მართმევს. დიდება იესოს. სახარებაში წერია ძვირფასო მორწმუნეებზე, მოწაფეებზე. ჯერ ერთი პირველი ქრისტიანები მოწაფეები იყვნენ. ისინი მოწაფეები იყვნენ. ისინი არ ჯერდებოდნენ, რომ მხოლოდ მრევლი ყოფილიყვნენ. ისინი არ ჯერდებოდნენ, რომ მხოლოდ მომსვლელ წამსვლელი ყოფილიყვნენ. ისინი არ ჯერდებოდნენ, რომ მხოლოდ მიმდევრები ყოფილიყვნენ. ისინი მოწაფეები იყვნენ, პირველი ქრისტიანები მოწაფეები იყვნენ.
მათ ქონდათ ღმერთის სიტყვა. ისინი ლაბარაკობენ ღმერთზე, ისინი ამას გაბედულად აკეთებდნენ ძვირფასნო. და რა იყო შედეგი? იზრდებოდა ღმერთის სიტყვა, მრავლდებოდა მოწაფეთა რიცხვი და მღვდლებიც კი ემორჩილებოდნენ რწმენას. დიდება იესოს. მღვდლებსაც კი ჭირდებათ რწმენის დამორჩილება, თქვენ წარმოიდგინეთ. ზოგიერთ მღვდელს ჭირდება რომ რწმენას დაემორჩილოს. მაგრამ ეს ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, მოწაფეები რამდენად მრავლდებით. ჩვენს ტყავში ვართ, ჩვენს ნაჭუჭში ვართ, ჩვენს გაგებაში ვართ, ჩვენს კომფორტში ვართ. თუ ვცდილობთ რომ გაიზარდოს ღმერთის სიტყვა, გამრავლდეს მოწაფეთა რიცხვი. ნუ გეშინია, ვერავინ ვერაფერს ვერ დაგაკლებს. ნუ გეშინია, წინააღმდეგობა გაგაძლიერებს. წინააღმდეგობა მოწაფეობისთვის, სახარებისთვის, ჩართავს მოქმედებაში ღმერთის ძალას. რამე თუ სახარება არის ღმერთის ძალა, ყველა მორწმუნის გადასარჩენად. მაგრამ შენ თვითონ თუ შეგეხატრება შენი რწმენის, შენ თვითონ თუ მოგერიდება შენი უფლის, შენ თუ დათმობ შენ სახარებას, ღმერთს არ ექნება ძალა, რომ გამოულინდეს და რომ იმოქმედოს. დიდება იესოს. თუმცა მე გარკვეულ წილად აი ამ ჩემს მოკლე გამოსვლაში ძალიან არ გავაგრძელებ. მე ცოტა ბალანზე მინდოდა მესაუბრა. ბალანსზე და აი ორიანზე მინდოდა მესაუბრა, ორი როგორც ბალანსის, აი წონასწორობის რიცხვი, ხო? ორი ხელი, ორი ფეხი, ორი თვალი. ორიანი მარტო სკოლაში არ ვარგა. სკოლაში არ ვარგა მარტო ულია, ორიანი. დანარჩენი ორი ბევრ რამეში ბალანსის წონასწორობის ნიშანია. ბიბლია ორი აღთქმი, ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა. წმინდა ღმერთი და სიყვარულის ღმერთი. ქრისტე ღმერთის ბუნება და ადამიანის ბუნება. ჯვარი ორი ძელით, ვერტიკალური ურთიერთობა ღმერთთან, ჰორიზონტალური ურთიერთობა ადამიანებთან. ორი რაც იესომ დატოვა, ერთი ჯვარცმამდე და აღდგომამდე მცნება და მეორე აღდგომის შემდეგ, როცა ამაღლდა საბოლოოდ და წავიდა, დავალება. დამცნება ასეთია, რომ გვიყვარდეს ერთმანეთი. ეს ოჯახია ძვირფასნო. ეს ქრისტეს ოჯახია. ეკლესია ღმერთის ოჯახია. ამ ოჯახში, ქრისტეს ოჯახში, მან გვაქცია ოჯახის წევრებად. მან გავხადა თავი შვილებად. მან მოგვიწოდა მორწმუნეებად. ჰალელუია. რომ მისი შვილები ვიყოთ და გვიყვარდეს ერთმანეთი. მან ასეთი მცნება დატოვა. და ეკლესიაც ასე არის, იცით, ესეთი ოფიციალური ეკლესია და საოჯახო ეკლესიები. აი ამ ოფიციალურ ეკლესიაზე მე ვგულისხმობა ეს კვირაში ერთი შეკრება რო გვაქვს კვირაობით. რა თქმა უნდა, აქაც არის ურთიერთობები, აქაც არის შეხვედრები, აქაც არის მოკითხვები, აქაც არის ერთმანეთთან გასაუბრება, მოკითხვა, ყველაფერი. მაგრამ ეს კიდევ უფრო კარგად ხდება, ხერხდება ოჯახურ ეკლესიებში, საოჯახო ჯგუფებში. იქ უფრო მეტი იციან ერთმანეთის, უფრო მეტი ვიცით, ვიდრე მოკითხვა. ეს ეკლესია ოჯახი არის, სადაც ზრუნავენ ერთმანეთზე, სადაც უყვართ ერთმანეთი, სადაც აღსოვთ ერთმანეთი.
სადაც ემსახურებიან ერთმანეთს. ეს ოჯახია და ოჯახში როგორ არის ვირფასნო? ოჯახში უყვართ, ოჯახში ზრუნავენ, ოჯახში პატიობენ ერთმანეთს. შეიძლება სხვადასხვა წლოვანების ადამიანები იყვნენ. სხვადასხვა ფუნქცია, პასუხისგებლობაც ჰქონდეთ. დიდები არიან, პატარები არიან, ახალგაზრდები არიან, მოხუცები, საშუალო წლებში, სხვადასხვა პასუხისგებლობით, სხვადასხვა გამოცდილებით, მაგრამ ოჯახია. და ოჯახში უყვართ ერთმანეთი. ოჯახში ზრუნავენ ერთმანეთზე. რა უნდა მოხდეს? ესეთი განსაკუთრებული შემთხვევა უნდა მოხდეს, რომ ადამიანმა ოჯახი დატოვოს. ანდა ოჯახში ესეთი არეულობა მოხდეს. ასეთი რაღაცაც ხდება სამწუხაროდ, რომ ერთმანეთს მტრობენ, ერთმანეთს გადაეკიდებიან, მაგრამ ყველა თანხმდებით, რომ ეს არ არის ნორმალური. ნორმალური არის, როდესაც ოჯახში უყვართ ერთმანეთი. უვლიან ერთმანეთს. ერთგულობენ ერთმანეთს. გვერდში უდგენან ერთმანეთს. ეს ოჯახია. ამიტომ თქვა იესო, პირველ რიგში ეს ოჯახია ეკლესია და პირველ რიგში უყვართ ერთმანეთი. უსმენენ ერთმანეთს, უგონებენ ერთმანეთს, ემორჩილებიან ერთმანეთს, პატივს სცემენ ერთმანეთს, ეფარებიან ერთმანეთს, უფრთხილდებიან ერთმანეთს. ეს ოჯახია. მაგრამ მეორე რიგში იესო როდესაც ამაღლდა, მან დავალება მისცა ეკლესიას. და ეს დავალება არის, რომ დაიმოწაფეთო ხალხი. დაიმოწაფეთო ხალხი. დიდება იესოს. ჩვენ ყველანი აი ამ დამოწაფების შედეგები ვართ. ვიღაცამ დამიმოწაფა შენ, ვიღაცამ დაგიმოწაფა შენ. მადლობა ღმერთს იმ ადამიანებისთვის, ვინც დაგვიმოწაფა ჩვენ. ის პერიოდი შეიძლება მათთვის რთული იყო, მე დიდხანს უგულებელ ყოფდი ამას. დიდხანს უარზე ვიყავი წმენასთან დაკავშირებით, ეკლესიურობასთან დაკავშირებით. მაგრამ ღმერთმა ვიღაცის მეშვეობით გააკეთა ეს. რადგან ერთია ღმერთი, მაგრამ მეორე ადამიანი და არ უნდა უგულებელ ყოფთ ჩვენ. ადამიანი. ბევრ ამაზე შეიძლება საუბარი მოწაფეობასთან დაკავშირებით. მაგრამ განსაკუთრებით რაზეც მინდა მე გავამახვილო ყურადღება, ისევ და ისევ აი ამ ბალანსის კუთხით. მამას რომ ყავდა ორი ძე. ერთმა უმცროსმა მემკვიდრეობა მოითხოვა. აიღო თავისი მემკვიდრეობა, ქვეყნიერებაზე წავიდა და იქ გაფლანგა. რასაც ღმერთი იძლევა ძვირფასნო, ეს სულიერი მემკვიდრეობა არის. ეს ზეციური მადლი არის. და ამას ქვეყნიერებაზე ისე ვერ გადაიტან. ქვეყნიერებაზე ვერ წაიღებ. მე ვგულისხმობ, რომ ის რაც ღმერთის სახლში, ეკლესიაში უფლის მადლით შეიძლება მოგენიჭოს და მიიღო, ეს არ უნდა გაფლანგო, არ უნდა გახარჯო ქვეყნიერებაზე, ქვეყნიერების საქმეში. ამას სულიერი დატვირთვა აქვს, ამას სხვანაირი დატვირთვა აქვს. და თუ აი ამ მემკვიდრეობას, ზეციურ მემკვიდრეობას, ღმერთის მადლს გაუფრთხილდები, გაამრავლებ, როგორც წეღანიყო ნახსენები, შენ ისწავლი ეს მადლი, როგორ გაამრავლო ხალხის შესაძენად, ხალხის მოსაპოვებლად.
და არა გასაფლანგავად. მოციქული პავლე ერთ-ერთ ეკლესიას ეუბნება, რომ მადლი, რომელიც მიიღეთ უფლისაგან, ნუ იქნება ფუჭი. და ფუჭი არის მაშინ, როდესაც აი ამ მადლს დანიშნულებისამებრ არ ვიყენებთ. ფუჭი არის მაშინ, როდესაც მას ვფლანგავთ, ვანიავებთ. ფუჭი არის, როდესაც არ ვფრთხილობთ, არ ვამრავლებთ. ფუჭი არის, როდესაც აი ეს მადლი, ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს მადლი, არ არის გამოყენებული სიწმინდეში, სიმართლეში. არ არის გამოყენებული სიბნელის, უღმერთოების, ურწმუნოების, ცოდვის, უმართლობის სამხილებლად. არამედ უბრალოდ ფლანგავთ, ვანიავებთ. აიღო აი ამ ახალგაზრდამ ეს მემკვიდრეობა მამისგან და გაფლანგა და გადაყარა. ნუ დაგვემართება ეს. გაუფრთხილდით მონაპოვარს, რაც ღმერთისგან გვაქვს. გამოიყენეთ ის დანიშნულებისამებრ. შეიძლება მოგივიდეთ ამის თანაზრე, რომ ამას რა დამაკარგინებს, ამას რა გამაფლანგვინებს. მაგრამ ქვეყნიერებასთან ალიანსი, ცოდვასთან ალიანსი. იგივე ამ თავში მოციქული ლაპარაკობს, წეღანაც ვახსენე, რა კავშირი აქვს სინათლეს სიბნელესთან. რა კავშირი აქვს მორწმუნოს ურწმუნოსთან. რა კავშირი აქვს ცოცხალი ღმერთის ტაძარს კერპებთან. რა კავშირი აქვს ქრისტეს ეშმაკთან, რა შეთანხმება აქვს. რა წილი აქვს. თქვენ ფიქრობთ ხათრით და დათმობით მოიპოვებთ ადამიანებს? თქვენ ფიქრობთ მათ მხარეზე გადასვლით შეიძენთ მათ? თქვენ ფიქრობთ მათ მოედანზე უფრო ძლიერები ხართ? გაუფრთხილდით ღმერთის მადლს. გაძლიერდით ღმერთის მადლში. ჩვენ ბევრს ლაპარაკობთ თავმდაბლობაზე. იმიტომ რომ იესოს კრავის ბუნება ჰქონდა. მაგრამ ჩვენ შეიძლება ნაკლებს ლაპარაკობთ გაბედულებაზე. და იესოს ეს ბუნებაც ჰქონდა, ლომის ბუნებაც. ის მარტო კრავი არ იყო. როდესაც შენზე ახვევენ სხვარწმენას, სხვა იდეებს, სხვა ფილოსოფიას, როდესაც შენს მიმართ მოდის სხვა მოთხოვნები, სხვა კავშირები, სხვა ალიანსი, თუ გაბედული არ იქნები, თუ შენსას არ იტყვი, თუ შენ სუფალზე არ დაამოწმებ, თუ შენ სახარებას არ იქადაგებ, თუ შენ სრწმენას არ გამოხატავ, ან შენ სხვა გახდები, ან აქ მჯდომი უძალო იქნები, უსიცოცხლო იქნები. იმიტომ რომ სახარების ზეგავლენა არ იქნება შენზე, მოწაფეობრივი სული არ იქნება შენზე. იმიტომ რომ სადაც უნდა მდგარიყავი არ დადექი, სადაც უნდა გეთქვა არ თქვი, სადაც უნდა გელაპარაკე არ ილაპარაკე. რაშიც მონაწილეობა არ უნდა მიიღო, მიიღე იმაში მონაწილეობა. ძლიერ იყავიო მადლში, პავლე ტიმოთეს ეუბნება.
მადლში იყავი ძლიერი. დაუფიქრდი, დააკვირდი, რა გიმრავლებს მათს, რა გიმრავლებს ღმერთის ზალას. გაბედული იყავი, ნუ გეშინია. რამდენჯერ უთქვი ამ წემს, აი ამ ტრიბუნიდან. რაც რწმენაში მოვიდა, იმ შემდეგ სულ ბრძოლაშია, მაგრამ აკლი არამე. აკლი არ წმენა, აკლია ეკლესია, აკლია კურთხევა, ან ოჯახში, ან ეკლესიაში, ან მსახურებაში, ან საქმეში. ბრძოლის ნუგეშინია, უბრძოლველად რა იქნება. უკან დახევის გეშინოდეს, მარცხის გეშინოდეს. იმის გეშინოდეს, რომ შენს რწმენაში არ დგახარ. იმის გეშინოდეს, რომ სინდისთან კომპრომისზე მიდიხარ. იმის გეშინოდეს და იმის გცხვენოდეს, რომ იხევ, ნებდები, გცხვენია. ნუ გეშინია. შეიძლება წინააღმდეგები ქონდეს, შეიძლება ბრძოლები ქონდეს. მაგრამ შენ ხომ მორწმუნე ხარ? შენ ხომ მორწმუნე ხარ? შენ ხომ ღმერთის შვილი ხარ? შენ ხომ ზეციერი мама ყავს? შენ ხომ ღმერთი ყავს? რა ვიცი, რამდენი მაგალითების მოყვანა შეიძლება. ვიცი ერთი და წმენის გულისთვის რამდენიმეჯერ მოხდა მეუღლისგან. არ უშვებდა, ეწინა აღმდეგებოდა. მაგრამ მაინც ართმობდა ღმერთის გზას. და დღეს ღმერთთან არის. ეკლესიაში არის. უფლის მსახურია. ვიცი ერთი და შვილს ვერ აწყენინა, რადგან შვილმა მოთხოვა, ნუ წახვალ იმ ეკლესიაშიო. და ეხლაც სახში არის. და არც შვილი აქ არ მდგომარეობაში. ჩვენ მორწმუნეები ვარ, ძვირფასებო. და ამ წუთისობელში ვცხოვრობთ. ბორო წუთისობელში, და აქ ყველაფერი ნათქვამია. ბრძოლა გექნება, წინააღმდეგობა გექნება. როდესაც რწმენაში მოვედი, ჩემს ცხოვრებაშიც დაიწყო წინააღმდეგობები და ბრძოლები. გუშინ ერთ ადგილზეც ვიხსენებდი. ყველა მხრიდან და ყველა მიმართულებით. უკვე ერთ ორ ადგილზე დავდიოდი ეკლესიაში. საგორამო ზაქაროს მხარეს, იქით ახმეტა მატანის მხარეს. სულ გზებში ვიყავი, სულ მიმოსვლაში ვიყავი. და როგორც კი შევდგი, ასე თქვათ, აი ეს ფეხი მსახურებაში, დაიწყო ბრძოლები და დაიწყო წინააღმდეგობები. ოჯახშიც პრობლემა შემოვიდა დედა ჩემი სამსახურის მხრიდან, რომელიც 3 წელი გრძელდებოდა. როღამდებოდა, ლოცულობდით, სიმწრის ცრემლი მოდიოდა, არ გვინდოდა რომ გათენებულიყო, იმიტომ რომ საქმე იყო აღზრული გამოძიებაში, პროკურატურაში, რაღაც სამსახურეობრივი ფინანსური საკითხი იყო. და მუხლი იყო მიღენებული 10-დან 15 წლამდე. დამტკიცების შემთხვევაში, არსებობის შემთხვევაში. და სამნი ვართ ოჯახში, სამივე მორწმუნეები ვართ და ასეთი რაღაცა ტრიალებს სახლში. პლუს სახურებაზე დავდივარ იქ საგურამოში, იქ ახმეტაში. ომი არის დაწყებული და რაღაცა პერიოდში ომი რო დაიწყო, იქ აფხაზეთთან დაკავშირებით რომ იყო, იცით პრობლემები. კომისარიატში გამომიძახეს. იყო პერიოდი, რომ ახალგაზრდებს პირდაპირ ქუჩიდან აყავდათ ავტობუსით აეროპორტში და უშვებდნენ, ბრძოლაში ერთავდნენ. იყო ამისთანა მომენტები. მესდამი რეგეს, მესდამი კავშირდეს და მიკავშირდნენ. ამ დროს მსახურობ.
და მე ვუთხარი მე ვიცოდი სახარება რომ არ უნდა შემშინებოდა ხელისუფლება მეძახის უნდა მივიდე უნდა დავემორჩილო მაგრამ ვუთხარი ამავე დროს კომისარს ტელეფონზე რომ მე თქვი მორწმუნე ვარ უკადაგებ უკვე იმ დროს დიაკონად ვიყავი ნაკურთხი და ერთო ეკლესიაში დავდიოდი საკადაგებლად და მითხრა რომ თუ შეგეძლია რომ ეს რამე წერილობითი ცნობა მომიტანო გავაკეთეთ ეს წერილობითი ცნობა მაშინ ასოციაცია ქონდა ერთი სახარებაც დავადე ზემოდან აი ამ წერილობით ცნობას ნუ ყველა დარწმუნებული იყო რომ არ გამომიშვებდნენ ასაკიც ისეთი მქონდა 29-30 წელს ვიყავი ყოველთვის თეთრით მაგი არ ამქონდა მივედი ამ ბლანკით, მივედი ამ სახარებით. მე ვიცოდი რომ უფალია. თუმცა თუ წამიყვანდნენ იმისთვისაც მზად ვიყავი. მაგრამ ვუთხარი რომ მე წმენაში ვარ, მე სახარებას ვქადაგებ და არ შემიძლია მე კაცი მოუკლა. ვერ წავალ იარაღით ხელში კაცის მოსაკლავად, მაგრამ ისე თუ რამეს დამავალებთ, კი ბატონო, რაზეა ლაბარაკი, მაგრამ ეს წერილი მაინც წავიღე. სახარებას დავადე ზემოდან შევედი კომისარიატში კარგად ვიქადაგე სახარება დაუტოვე ვაჩუქე კომისარს წერილის დაუტოვე როგორც თქვენ არ დაუძახი ხართ ისე მე არ დაუძახი ვარ იმის მერე პრობლემა სახში რამდენიმე წელი გრძელდებოდა ეს ძალიან ტკივნეული პრობლემა იყო ძალიან რთული იყო ძალიან ძნელია როცა პრობლემა ოჯახის წევრთან დაკავშირებით. ეს ძალიან რთულია. თანაც იმ ადამიანთან მირცერწმენაში მოგიყვანა. გარკვეულწილად იმის იმედი გაქვს, მე სულ ახალი მორწმუნე ვარ. სულ ახალი მონათლული ვარ. 1-2 წლის დაიწყება ეს პრობლემა, ეს საშინელი პრობლემა. გათენების არ გინდა, რომ ისევ ამ საკითხზე არ იფიქრო. მაგრამ ამ სამი წლის განმავლობაში არც საგორამოში სიარული არ შემიწყვეტია არც ახმეტაში სიარული არ შემიწყვეტია არც ერთი მსახურება არ ჩამიგდია თუმცა არ ვიცოდი რა იქნებოდა და როგორ იქნებოდა მანქანაც ჩამორთმეული იყო დაყადაღებული იყო მანქანაც დაყადაღებული იყო სახლი დაყადაღებული იყო ანაბრები ყველაფერი სამიზნეზე ვიყავით კორუმპირებული დრო იყო. იმ დროს შეიძლებოდა თანხები გადაგეხადა იქ გამომძიებელთან, პროკურატურასთან, სასამართლოსთან. დედა ჩემაც გაიჯიქა თავი და თქვა: "არა ღმერთმა უნდა მიშველოსო. არავის კაპიკს არ მივცემო. ღმერთმა უნდა გამომიყვანოს ამ მდგომარეობიდანო." ორი ამინისტია გამოტოვა. ორი ამინისტია შეეხო. გამოვიდოდა იქიდან. ოღონდ მანქანას და რაღაცებს ვერ გამოიტანდა. ორი ამინისტია გამოტოვა. მე იმისი თქმა მინდა ზვირფასნო რომ თუ გინდა რომ მოწაფე იყო არ უნდა გაიხედო გვერდზე არაფერზე. თუ გინდა რომ მოწაფე იყო უნდა მიყვე იესოს. თუ გინდა რომ მოწაფე იყო უნდა ემსახურო ღმერთს. არ უნდა გადაიტანო შენი ყურადღება სხვაგან, სხვა რამეზე. პრობლემები იქნება. წინააღმდეგობები იქნება. გამოწვევები იქნება. რა გაგვიჭირდებოდა რომ სახარებას ყველა გახარებული ხდებოდეს? რა პრობლემა იქნებოდა რომ ყველა ერთნაირად ღებულობდე სახარებას? საპრობლემოც არაფერი არ იქნებოდა, მაგრამ გახსოვდეს. სახარებას მაშინ აქვს ძალა. როდესაც სახარებაზე ამოწმებ. როცა გაბედულად ლაპარაკობ სახარებას. სახარება კარგავს ძალას, როცა გრცხვენია, გერიდება და კომპრომისზე მიდიხარ. ეს იმას მაინც არ ნიშნავს, ვისაც არ უნდა დაუმოწმო ყველა მოვა ეკლესიაში, მაგრამ ეს იმას ნიშნავს. თუ შენ ასე დაამოწმებ სახარებაზე და ილაპარაკებ შენ მოწაფე სულში იქნები.
შენ ცეცხლოვანი იქნები. შენი გაჩერება არ იქნება. შენ გაილესები ღმერთის მიერ, მისი სულის მიერ, მისი სიტყვის მიერ. შენი ჩაქრობა არ იქნება, შენი დანებება არ იქნება. შენი მოდუნება არ იქნება, შენი ნელთბილობა არ იქნება. დიდება იესოს. ნუ დაკმაყოფილდები მხოლოდ იმით, რომ ეკლესიაში დადიხარ. ნუ დაკმაყოფილდები მხოლოდ იმით, რომ ცნებებს იცავ. კარგია, რა თქმა უნდა, ეკლესიაში რომ დადიხარ და ეს უნდა გააკეთო. კარგია, როდესაც ცნებებს იცავ და არ არღვევ ცნებებს. მაგრამ როგორც მოწაფე ქრისტეს სიყვარულის გრძნობით იცხოვრე და უსმინე ღმერთის ხმას. შეასრულე დავალება. უპასუხე შენს მოწოდებას. განვითარდი იმ ნიჩში, იმ მოწოდებაში, რაც უფლისგან გააქვს მოცემული. მხოლოდ იმაზე ნუ იქნები ორიენტირებული, მხოლოდ მცნებაზე, რომ დაიცვა, ეს კარგია, ეს უნდა გააკეთო. მაგრამ დავალებაზეც იყავი ორიენტირებული, რომ უფლის საქმე გააკეთო. იმ ძემ უმცროსმა კი გაფლანგა სულ ყველაფერი. მაგრამ სახლში მეორე ძეც იყო, უფროსი. ისულ სახლში იყო. მას არაზოს არ მოუთხოვია მემკვიდრეობა. მას არაზოს არ უცდია რაღაცა მნიშვნელოვანი, რაღაცა გაეკეთებინა, რაც საჭირო იყო. ცუდია, როდესაც ღმერთის მემკვიდრეობას ქვეყნიერებაზე ფლანგავ და ეს არ უნდა გააკეთო. მაგრამ კარგია, როდესაც ღმერთის ეკლესიაში ეცნობი შენს მემკვიდრეობას, ითხოვ შენს მემკვიდრეობას, ლოცულობ შენი მემკვიდრეობისთვის. ვინა ხარ, რისთვის ხარ, ღმერთს რა საქმე აქვს შენთვის, რა დავალება აქვს შენთვის. და შემდეგ ასრულებ, აკეთებ და ამას წარმატება მოაქვს. იმიტომ რომ თუ ამას არ გააკეთებ, შენი წარმატება და შენი კურთხევა არ მოვა, როგორც ნიჩის, როგორც ეკლესიის წევრის, ასოსის, სხეულისა, ღმერთ შენ თუ შენი კურთხევა აქვს და თუ ამას არ გააკეთებ, შენ ყოველთვის შეკშურდება სხვისი, ვინც ამას აკეთებს. შენ ღმერთ შენ თუ შენი კურთხევა აქვს, ღმერთ შენ თუ შენი დავალება აქვს, ღმერთ შენ თუ შენი საქმე აქვს, შენი ნიჭები, ტალანტები, უნარები, რაც ღმერთმა მოგცა, ბუნებრივია თუ სულიერი არის, გამოიყენე ის, განვითარდი ის, მასში. ერთი ძმაც პრობლემატურად მოიქცა, ზეციური კურთხევა ქვეყნიერებაზე გაანიავა, მაგრამ არც მეორე ძმა, რომელიც სულ მამის სახლში იყო, არც ის არ მოიქცა ღირსეულად. არ იცნობდა მამის გულს. და როდესაც მისი ძმა დაბრუნდა იმის ნაცვლად, რომ სიხარულით შეხვედროდა მას, მამა საყვედურებით ააფსო და არც კი აპირებდა შესვლას სახლში, სადაც მამამისი იყო. მამამისს მოუწია გარეთ გამოსვლა. დავალების შესრულების გარეშე ღმერთის თანდასწრებას, ღმერთის კურთხევას ვერ შეინარჩუნებ, ვერ მიიღებ. ღმერთმა უთხრა მოსეს, ჩემი თანდასწრება იქნება შენთან, როცა წახვალ. როცა წახვალ, როცა საქმე შეუდგები ღმერთის დავალებას, ღმერთის საქმეს, განვითარდები, საქმეში იქნები, ღმერთის ცხებულება იქნება შენზე, ღმერთის ზალა იქნება შენზე.
იმიტომ რომ ღმერთი არ გიხილავს შენ მხოლოდ მრევლს. ღმერთი გიხილავს შენ მოწაფეს, რომელსაც საქმე გაქვს და უფლისთვის საქეს აკეთებ. ეკლესიაში აქ საოჯახო ჯგუფებში, უბანში ზრუნავთ, გვიყვარს ერთმანეთი. მაგრამ აქედან წასულები ჩვენ დავალებას ვაკეთებთ, ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. ეს მოწმობაა თუ მახარებლობაა, თუ ლოცვა არის, თუ კითხვა არის, თუ გველმოქმედება არის, თუ საქმიანობა არის, თუ წარგზავნილობა არის, თუ რაც არის, რაც არ უნდა იყოს. ღმერთი ყველგან შენთან იქნება, სადაც მისი დავალების გასაკეთებლად წახვალ. ღმერთი შენთან იქნება, სადაც შენ მას დაემორჩილები. ღმერთი ყველგან შენთან იქნება, როდესაც მის აღძრულობას მიაქცევ ყურადღებას და მას გაყვები. ღმერთი ყველგან შენთან იქნება. დიდება იესოს. შეიძლება ყოველთვის ტკბილი და კომფორტული ცხოვრება არ ქონდეს, მაგრამ კურთხეული ცხოვრება გექნება. უფლისგან იქნები დამტკბარი, მისგან იქნები შეყვარებული, მისი მშვიდობა იქნება შენთან, მისი ცხებულება იქნება შენთან და ნაყოფები მოვა, შედეგები მოვა, გადარჩენილი ხალხი, დახსნილი ხალხი, განკურნებული ხალხი, გათავისუფლებული ხალხი, ქრისტესკენ მობრუნებული ხალხი და რაც მთავარია, შენც მოწაფის სახე გექნება, მოწაფის შეხედულება გექნება, შენც ჩართული იქნები ღმერთის საქმეში, შენც ენერგიული იქნები, ენთუზიაზმით სავსე იქნები, აი ისე იქნები, როგორც 87 წლის ახალგაზრდა კაცი რო დარბოდა აქ, აი იმ სულში იქნები, იმ ძალაში იქნები. ამენ. იმიტომ რომ ღმერთის საქმეში ხარ, იმიტომ რომ მისი მოწაფე ხარ. არ გეშინია შენი ნათესავების, არ გეშინია მეზობლების, არ გეშინია თანამშრომლების, არ გეშინია კლასელების, არ გეშინია არავისი. უფლის გეშინია, რომ მისი დავალებაში ასრულო, სადაც ახვალ, სადაც ხარ. გიყვარს უფალი და იცავ მის მცნებას და გეშინია უფლის, რომ მისი დავალებაში ასრულო.